თქვენი აზრით რას შვება? მე რა ვიცი. თამრო. რა შვები? მე სურვილს მალავ ქვის ქვეშ. ნონა სურვილს. ჩემი სურვილი უკვე დავმალე. მცხვენია რამე ისეთ რომ ავითხოვო. ეს არა ფილმს არა ველი, ფიქრობს ეს რა ღორიაო, რაღაცები ნივთები უნდაო. და ვერ ვთხოვ რაღაცეებს, რაც მინდა მცხვენი. მაგათ იყო. შეგვეციოს წმინდა გიორგი, წმინდა სერაფიმ საროველი. შეგიძლიათ მობრძანდეთ აქ, დაწეროთ სურვილები. დაბიო რაღაცებს ვერ ვთხოვ მცხვენი. მატერიალურს ვერ თხოვ, ხო? ვერა. მობრძანდით აქ, მოილოცეთ და ეს არის ქვა, რომელზეც 300 რაღაცა დღე ეძინა სერაფიმ საროველს, ანუ საწოლი იყო მისი. ისეთი ცივია, ორი წუთი ვერ გაჩერდები ადამიანი და აი, სურვილები ალაგია ქვის ქვეშ..